აქ ჩვენები გვაქვს 53 წლის მამაკაცის თითქმელი გაყოფილი ორად. მოდით ნახოთ ამ ადამიანის ანამნეზი. ესე იგი, ეს პაციენტი კლინიკაში განთავსეს ზარდი დაღლილობისა და დისპნოეს, ანუ ქოშინის გამო. მას ჰქონდა მძიმე ანემია. გამოკვლევით ბრანწლავის კარცინომა აღმოაჩინა. კარცინომის ამოკვეთის მიზნით გაკეთებული ოპერაციიდან ერთი კვირის შემდეგ კი განვითარდა პნემონია, რომელსაც ახლდა სუბდიაფრაგმული აბსესი. ინფექციის წყარო, როგორც აღმოჩნდა, იყო ანემიის მკურნალობის მიზნით გაკეთებული ინტრავენური ინიექცია, ვინაიდან იმარეში აღნიშნებოდა ცელულიტი. გამოარკვეთითი სეპტიცემის გამო კი მდგომარეობა დაუმცირდა ბაქტერიული ენდოკარდიტითა და მწვავე პიელონეფრიტით. პაციენტი გარდაიცვალა ერთ კვირაში. და სწორედ პიელონეფრიტია წარმოდგენილი ამ პრეპარატზე. თქვენ მარჯვენა ნახევარში ხედავთ, რომ თირკმლის კაფსულური ზედაპირი არის გლუვი. სამაგიეროდ მასზე შეიმჩნევა გარკვეული წერტილოვანი ჰიპერემიული უბნები. უფრო მეტად ზედაპოლუსთან და ლატერალურ კიდესთან. რაც შეეხება განაკვეთს, აქ ჩანს, რომ ქერქოვანი შრე არის გაფართოებული და გაფემფთალებული, მაშინ როდესაც ტვინოვანი შრე ჰიპერემიულია. რა თქმა უნდა, ეს დაკავშირებული არის წვავე ანთებით რეაქციასთან, რომელიც განვითარდა სეპტიცემიის გამო. ახლა კი ვნახოთ წვავე პიელონეფრიტის მიკრომორფოლოგიური სურათი. როგორც ხედავთ, ეს არის თირკმლის ქსოვილი, ვინაიდან ჩანს გლომერულები და მილაკები. ოღონდ აქ ეს მილაკები არის უფრო ნათელი, ვიდრე ამ უბანში. მოდით ნახოთ, რა არის ასეთი სხვაობის მიზეზი. თუ დაგვირდებით, ნახავთ, რომ ამ მილაკების სანათური არ შეიცავს უჯრედულ ელემენტებს და თანაც მათი კონტურები ძალიან მკაფიოდ განირჩევა. აი აქეთ კი ეს კონტურები მართ არის შენარჩუნებულია, მაგრამ ძალიან ძნელად შეიმჩნევა. ვინაიდან მილაკების სანათურიც და მათ გარშემო არსებული სივრცეც ინფილტრირებულია ანთებაში მონაწილე უჯრედებით. თუ კარგად დააკვირდებით, ნახავთ, რომ ეს უჯრედები უნდა იყოს ნეიტროფილები. ვინაიდან ხედავთ მათ სეგმენტირებულ ბირთვებს და ათე ციტოპლაზმას. აი კარგად ჩანს, ერთი ნეიტროფილი, მეორე, მესამე, მეოთხე. აკაც არა მარტო სანათურში, არამედ მილაკებს გარეთაც. ესე იგი, ნახეთ, რომ მილაკები და ინტერსტიციუმი არის დაზიანებული. რაც შეეხება გლომერულებს, მათში აქ არ ხვდება ინფილტრაცია და უჯრედული არქიტექტონიკა აქ შენარჩუნებულია ძალიან მკაფიოდ. თუმცა ეს მხოლოდ მაშინ, როდესაც არის ბაქტერიული ან ვირუსული წვავე პიელონეფრიტი. საკუანი პიელონეფრიტის დროს აქ ასევე ხვდება ანთებაში მონაწილე უჯრედებიც. ახლა კი, რა შეიძლება იყოს წვავე პიელონეფრიტის გამოწვევი მიზეზები? რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის ურინარული ტრაქტის ინფექცია, ხშირად ბაქტერიული, და ამ მხრივ ლიდერობს ეშერიქია კოლი. ასევე აღსანიშნავია საშარდე გზების თანდაყოლილი ან შეძენილი ობსტრუქცია, მაგალითად სტრიქტურის, სიმსივნის, წინამდებარე ჯირკვლის დაავადებების, ნეფროლითიაზის ან ნეიროგენული შარდის ბუშტის დროს. თავის მხრივ, ნეიროგენული შარდის ბუშტის მიზეზი შეიძლება იყოს გაფანტული სკლეროზი, ზურგის ტვინის ტრავმა ან მისი ხმობა. პიელონეფრიტის მიზეზი ასევე შეიძლება გახდეს შარდის ბუშტის კატეტერიზაცია ან ვეზიკოურეთრული რეფლუქსი. 24% აქვს ბაქტერიურია და თუ ისინი არ მკურნალობენ, მაშინ 20%-ში ვითარდება სიმპტომური გამოვლინებებიც. საკმაოდ სერიოზული გართულებებით მიმდინარე პიელონეფრიტი ახასიათებს შაქრიან დიაბეტს და იმუნოდეფიციტურ მდგომარეობებს. თირკმლის ტრანსპლანტაციისას პიელონეფრიტის გამოწვევა ძირითადად ხდება პოლიომის ვირუსი და მას ახლავს ბიჭვირა ჩანართები. ანუ ყველაზე უფრო ხშირია უროგენული აღმავალი
პიურონ ნეფრიტი. შემდეგ მოდის ჰემოგენური დაღმავალი პიურონ ნეფრიტი, მაგალითად მუცლის ტიპის, გრიპის, ანგინის, სეფსისის დროს. და შედარებით უფრო იშვიათია ლიმფოგენური გზით გამოწეული პიურონ ნეფრიტი. ამ შემთხვევაში ინფექციის წყარო არის ან მსხვილნაწლავში, ან სასქესო ორგანოებში. პიურონ ნეფრიტის საკმაოდ იშვიათი, მაგრამ ძალიან მძიმე გართულება ეს არის პირამიდების თვრილების ნეკროზი. ანუ პაპილო ნეკროზი, რომელიც აქ ჩანს მოთეთრო, მონაცრისფრო, ფერმქმთალი ბუნების სახით. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ პრეპარატზე ჩვენახეთ წოვე პიურონ ნეფრიტი, რომელიც ადრეულ სტადიაზე დაიწყო თერმის ინტერსტიციუმის ნეიტროფილური ინფილტრაციით და შემდეგში ამ ინფილტრაცია მოიცვა მილაკებიც.